ქრისტე შენთვის მოვამზადე განსაკუთრებული სურათი და ამ სურათზე ეხა უნდა იპოვო სამი განსხვავება, ანუ ერთი სურათი განსხვავდება მეორისგან. იპოვე უკვე ერთი? კაი, მანახე. მარჯვენა მხარეს პირველ სართულზე სახლს არ აქვს ფანჯარა და მარცხენა მხარეს აქვს. აი, ეგ მარტივი შეცდომა გასაგებია რომ იპოვე, რა თქმა უნდა. კარგი, მეორე შეცდომა შენ ეძებე, მანამდე კიდე ხალხს ვეტყვი. ვნახოთ, დაასწრებთ თუ არა ქრისტის სამი შეცდომის პოვნას, ამიტომ დაწერეთ კომენტარებში სად არის შეცდომა სასწრაფოდ, სანამ ქრისტი იპოვა. ვიპოვე. მარჯვენა მხარეს ამ ბავშვს კომბინეზონზე რაღაცნაირი ჯიბი აქვს, მარცხენა მხარეს არ აქვს. რაღაც განსხვავებული ჯიბეები აქვს. კაი, განსხვავებული შესაკრავიანი ჯიბი აქვს, მეორეს არ აქვს შესაკრავიანი ჯიბი. კი ბატონო. ქრისტი, მესამე შეცდომა დაგრჩა და მე დარწმუნებული ვარ რომ იპოვ, იმიტომ რომ კარგად მიდიხარ რატომღაც. მართლა. კაი, სანამ ქრისტი ისევ და ისევ პოულობს შეცდომას, მანამდე გამოიწერეთ შაპიტოს გვერდ ავიდეთ 100 000 გამომწერზე. კაი, გაძლევ 5 წამს. 5, 4, 3, 2, 1. პასუხი მჭირდება. აი, ყურე, შეცდომა არის. აბა. პასუხი მითხარი. გეუბნები, აი აქ არის ყვავილებში მარჯვენა მხარეს. რატომ ატყუებ? ვერ იპოვე, ხო? ვერ იპოვე. მე მგონა ვიპოვე. დაწერეთ, სად არის ბოლო შეცდომა.